Prokashiris dam kurobel tamisia sakartolo sahamzi poushi shrobis nazili gahta, mishesahabegres odebuli post conflictori daregul rebisak it hamshio separatist leaderis, somnebuli boris chochevi at hadeps. Visit me to Prokashiris dam kurobel tamisis armamatgenelta punxia sertashoriso sazuga de bestan, ola danashaul shenich bvada, missis sakartolo zaluvanis structurebis misnebsa horcieleps. Sakartolo shinagan sakmeta saministro sushi shrobis saministro sada, dam kurobel tasamushago epshoris huaubas, chochevi verhedas da picropsrom, ola sutsabegres odebuli samkratosetis in ahamtek mokmedeps. Boris chochevi. Მისთვის მისიას მათ ტერიტორიაზე მოქმედების არც უფლება აქვს და ამის საჭიროება და ნებაც არ არსებობს. მათი ადგილი კი აგრესორი ქვეყნის ტერიტორიაზე საქართველოსია და ეს სარკოზი მედვედევის შეთანხმებითაც არის გათვალისწინებული. ჩოჩევი ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ნდობის მოსაპოვებლად ევროკავშირის მისიას ამ რეგიონის მიმართ სტრატეგიის სრულად შეცვლა მოუწევს. Augustos Somshi Garda Sultan Sonis Twist, Ivan Javahishuli Sahelobis, Twilisis, Sahamtipo Universitetis, Tutmartolobis, Initiative, Vitres de Dakalakis, Velo Magnesis, Sablobis, Studenti, Muhad Gurdis, Saplaus, the Avid, the Garda Sultan Saplavabi, Gurgunichianko, Shemdekiahal Gazer de Badahupulta, Sulis, Mosaksen, Blatsamabis, Cathedral, Azashi, Santre, Biantes, Honizia Bebitris, Bolus, Vardebis, Moedans, the Dasrul de Bamoedani, Gadaikatabada, Studentabis, Samhatro Academies, Axia, Showert, Debian, Academies, Mosablebi, Vardebis, Moedans, the Sakatolos, Rukis, Contours, Mohataven, Honiz. Ebepshi qola universitetidan 500-ამდე სტუდენტი მონაწილეობს. Ხარდამჭერი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო გახლავთ. Ჩვენ ამ აქციით კიდევ ერთხელ მინდა ვაჩვენოთ ხალხს, რომ არ დავივიწყოთ დაღუპულ სტუდენტებს და ახალგაზრდებს, რომლებმაც ჩვენთვის და ჩვენი სამშობლოსთვის თავი გაწირეს და მათ ყოველთვის მოგონებთ როგორც გმირებს. Საქართველოს ლეგიონის პირველი სიმბოლური აქცია დიდი დიღმის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიის ტერიტორიაზე ახლა დაარსებული კავშირის წევრებმა ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე 200 იასამანი დარგეს. Აქცია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით განხორციელდა და 2008 წლის ომში დაღუპულთა ხსოვნას მიეძღვნა. ნერგების დარგვა მოხალისეთა საქველმოქმედო ორგანიზაცია ერისჩულების ორგანიზებით მოხერხდა. აღსრულებულთა ხსოვნისათვის მომავალი სიმედად საქართველოს ლეგიონე და არასამთავრობო ორგანიზაცია ერისშვილები დავენ ნარგავებს. Დღევანდელი დღე არის საშულიშვილო საქმე, ეს ყველამ უნდა ჩვენ ასეთი ყოველწლიურად ყველა უნდა გამოვიდეთ, ალბათ ყოველთვის გამოვალთ, რომ თითო ხე რო დავრგო თითო ადამიანმა, ხო, ეს არის მომავლის გადასარჩენი. Kartuli გადატვირთვა ამ სათაურით ფორეინ პოლისი ეგრეთ წოდებულ გადატვირთვის პოლიტიკის ქართულ შედეგებზე წერს. Სტატიის ავტორი ბრაიან ვაითმორი მოსაზრების საპირისპირო სამტკიცებს რის შესახებაც მსოფლიო მედია აქტიურად საუბრობდა. ობამას ადმინისტრაციამ რუსეთთან ურთიერთობისთვის საქართველო გაწირა, თუმცა რა ხდება დღეს თბილისში ფორეინ პოლისის კორესპონდენტი ასე აღწერს. Კიდევ ერთი ზაფხული მოურელს ფოთიან, მაგრამ საქართველოს მაინც მომხიბლელდა დაქალაქში. Წელსაქ რაღაც შეიცვალა, პირველად მრავალი წლის შემდეგ მოსალოდნელ ომზე არ საუბრობენ. Ამას სტატიის ავტორი ამერიკის პრეზიდენტი მოსკოვთან გადატვირთვის პოლიტიკის მოულოდნელი შედეგით ხსნის. Ფორეინ პოლისი აღნიშნავს, რომ წინამორბედისგან განსხვავებით ობამამ რუსეთთან პოლიტიკაში მათრახთან ერთად თაფლაკვერიც გამოიყენა. მოსკოვს აჩვენა, რომ საქართველოსთან პრობლემებით რაღაცას მაინც დაკარგავდა და ამით ვითარება მნიშვნელოვნად განმოხდა. Სამსახურიდან გათავისუფლებულ პედაგოგებს სასამართლო პროცესის მოგების მიუხედავად დირექცია სამსახურში არ აბრუნებს. 202 უსინათლო სკოლა პანსიონატისა და 99 საჯარო სკოლის მასწავლებლებმა სარჩელი დირექტორების წინააღმდეგ შეიტანეს და დავა მათ სასარგებლოდ გადაწყდა. ამის შესახებ ცნობილი ხალხის პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე გახდა. მასწავლებლები აცხადებენ, რომ ისინი შრომის კოდექსის 37 მუხლის საფუძველზე გაათავისუფლეს, რაც არაკვალიფიციურობასა და დაკისრებული მოვალეობის შეუსრულებლობას გულისხმობს. Მასწავლებლების სკოლებიდან გამოყრა მიმდინარეობს ძალიან ინტენსიურად. Მაგრამ ამ ფონზე გვაქვს ჩვენ ორი შემთხვევა, სადაც სასამართლოში გაიმარჯვეს მასწავლებლებმა. ესენი არიან ქალბატონი ლია ნიკოლაიშვილი და ქალბატონი თამილა აბაშია, რომლებმაც შეძლეს მოეგოთ ის 37 მუხლი, რომელიც ფაქტიურად ითვლება მოუგებელ მუხლებად მასწავლებლებისათვის. მე მადლიერი ვარ ჩემი ქვეყნის სასამართლოს, იმერ წმენა დამიბრუნა ჩემი ქვეყნის სასამართლომ, რომ გავიმარჯვე, მაგრამ ქალბატონი თამარი უარს ამბობს აღსრულებაზე, იმიტომ რომ სიკვდილის ტოლფასი ალბათ ჩემი იქ დაბრუნება, მის ამბიციურ მოსაზრებებს მე ყოველთვის ვეწინააღმდეგები და შევპირდი, თუ გავიმარჯვებ, კიდევ არ გავჩუნდები მეთქი.
ვასწავლოთ ქართული როგორც მეორე ენა. ამ სახელწოდების პროგრამის გამარჯვებულები დიმიტრი შაშკინის მოადგილემა აკაკი სეფერტელაძემ დააჯილდოვა. სერტიფიკატი 20 მასწავლებელმა მიიღო საქართველოს პრეზიდენტის მიერ ინიცირებულ პროგრამას მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ახორციელებს. მასწავლებლები სამცხე-ჯავახეთში, ქვემო ქართლსა და კახეთში ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რეგიონებში ასწავლიან. პროგრამაში მონაწილე პედაგოგების ხელფასი 1000 ლარია. 2009 წელს ცენტრის მიერ გამოცხადებულ კონკურსში მონაწილეობისთვის განაცხადი 1000-მდე მასწავლებელმა გააკეთა ტესტირებისა და გასაუბრების შემდეგ კი 64 მათგანი შეირჩა. აკაკი სეფერტელაძის განმარტებით პროექტი გაგრძელდება და მონაწილეობის მიღება ნებისმიერი მსურველისთვის შესაძლებელი იქნება. მაქვს პატივი დღეს გადავცეს სერტიფიკატები ადამიანებს, რომლებიც ეთნიკურად არაქართულ ჭიდროდ დასახლებულ რეგიონებში მუშაობენ და ასწავლიან ქართულ ენას. ჩვენ საქართველოს ხელისუფლება პატივისცემს ყველა ეთნიკურ ჯგუფს, რომელიც საქართველოში ცხოვრობს, მიიჩნევს მათ სრულფასოვან წევრად, იზიარებს მათ კულტურულ ღირებულებებს, მათ ფასეულობებს, თუმცა კი ქართული ენა, როგორც სახელმწიფო ენა, ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და როგორც საქართველოს სრულფასოვანი მოქალაქეები ყველა უნდა საუბრობდეს ქართულ ენაზე. ეს არის ჩვენი პროგრამა, სადაც მოღვაწეობს 50 პედაგოგზე მეტი. მათ აქვს საკმაოდ აფხაზეთიდან დევნილი ბავშვების მეორე ნაკადი საბერძნეთში გაემგზავრა. სოციალურად აუცილებელი და დევნილი 52 მოზარდი ათენში ორ კვირას ბავშვთა საერთაშორისო ბანაკში გაატარებს. ქართველები დიდუბის ავტოსადგურიდან აფხაზეთის მთავრობის წევრებმა გააცილეს. აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით და მხარდაჭერით დევნილი ბავშვების პირველი ნაკადი საბერძნეთში კუნძულ კრეტაზე 24 ივლისს გაემგზავრა. ეს გახლავთ მორიგი პროექტი, რაც მოიცავს აფხაზეთიდან დევნილი ბავშვების გასვენებას საბერძნეთში, საერთაშორისო ბანაკში, სოციალურად აუცილებელი ფენიდან იქნა შერჩეული ყველა ბავშვი აბსოლუტურად. ეს არის აფხაზეთის მთავრობის მორიგი პროექტი. ამჟამად ახლა მიემგზავრება 52 ბავშვი, კერძოდ ათენში საერთაშორისო ბანაკში დასასვენებლად. აფხაზეთის მთავრობის ინიციატივით აფხაზეთის დევნილთა დეპარტამენტი ახორციელებს ამ პროგრამას, რომელიც ითვალისწინებს სოციალურად დაუცველი ბავშვების აფხაზეთიდან დევნილი ოჯახებიდან დასვენებას, როგორც საზღვარგარეთ, ისე საქართველოში. წელს განხორციელდა ასეთი ძალიან ბევრი პროგრამა. აღნიშნული პროგრამა არის მეორე ეტაპი. პირველი ეტაპის ბავშვები ბრუნდებიან უკვე საბერძნეთიდან, შესაბამისად ეს 52 ბავშვი ახლა მიემგზავრება ათენის საერთაშორისო ბანაკში. საბერძნეთში მივდივართ, 18 დღით და მივყავართ აფხაზეთის მთავრობას. მიხარ იმიტომ, რომ ჯერ ერთი უცხო ქვეყანას ნახავთ, მე ექსკურსიებზე ვისი და დავათვალიერებთ.